Делегатам შეძლეს დარბაზში შეძლო და შესვლა და მიუხედავად იმისა, რომ პოლიციამ აღკვეთა მოძალადეების დარბაზში შეჭრა, ეს ყველაფერი მიმდინარეობდა ფიზიკური სიტყვიერ და ფიზიკური შეურაცხყოფის ფონზე, როცა დაშავდნენ ადამიანები, გაზიანდა ავტომანქანები. აღსანიშნავია, რომ ადგილზე პოლიციამ არ მიხვდა იმის, რომ მოგვიანებით მოხდა რამდენიმე ადამიანის დაკავება. Ადგილზე პოლიციამ ვერ მოახერხა ძალადობის აღკვეთა და არ დააკავა არც ერთი მოძალადე. Თქვენ შეგიძლიათ ნაციონალური მოძრაობის Facebook-ზე ნახოთ ვიდეო მასალა, როგორ იკრიბებიან აქციის მონაწილე ქართული ოცნების ზუგდიდის ოფისში და არსებობს უამრავი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამ ხალხის ორგანიზებით შეკრებით ჩამოყვანით დაკავებული იყვნენ გამგებლები, ადგილობრივი ხელისუფლება, რომლებიც არიან ასევე ქართული ოცნების წევრები.